Ratom dashirda Bidzina Ivanishvilis faktobrivi mdgomareobis ofitsialurat gaformeba. Araformalur martvelobashi dadanashaulebuli oligarkhi akhla martveli zalis sapatio tamshdomare khteba da partiashi srul kontrols tsesdebitats ikanonebs. Amit ki shesazlebloba ezleva dasavletsats achvenos rom kveqanas araformalurat agar martavs. Ivanishvilis egre tsodebuli dabruneba analitikosebis azrit gundis shignit shesazlo saptkhebis tavidan atsilebasats emsakhureba. Salome Labadze vtslad. Cartul este nebis ahalis este baromeris partia bohrilobișem de gamua cu egnagan sa spravs sapatio tamjdomaris punctie psam chanat eritki irkuevarum sapatio tamjdomare oba suozararis simboluri roli tabizina ivanishvili am talent de bobistak avebit ik anoneps imnerat parto upleba mosilebas romisakotari upleba mosilebit ahemat eba machoris partis tamjdomaris upleba mosilebas sakunebrivia iraklik obahizes gulismov kerzot bizina ivanishvili ertaders sheuzlia rom cartul este nebis polisapjos Rudginos, premierobis candidat i da, usnebis polisabjomat, ce s-a bamisat unda irchios, premierat, soret is pirovneba, rumasat, sasurul candidat, adgamuat, schadeb, stavad, oligarhi, bizina, Ivanishvili. Estrom asei omanam des, amașiecui, arip, arebat, opozițiul partii, psa mačori sim figure, psa stromlebis, schadeb, schadeb, rost armuat, gine, cartul, usnebis, cum s-arat, um dașir da, Ivanishvili, aha sa utari, ert pirovnuli martolobis, ugai documentura, da, da, sturebat, amasan da, capșirebit, expertul zrepșit, da, politicul zrepșit, mačori, musasrebegan. Să 30 დეკემბერს რომ გეკითხათ პოლიტიკაში მხოლოდ ქართული ოცნებისთვის რჩევების მისაცემად დაბრუნდა, თუმცა როგორც ბევრი სხვა ოლიგარქის ეს განცხადებაც ტყუილი აღმოჩნდა, თანაც ხანმოკლე. Ივანიშვილმა პარტიის წესდება შეცვალა, ახალ დოკუმენტში კი წერია, რომ ის არა მხოლოდ მრჩეველი, არამედ ოცნებაში გადაწყვეტილებების მიმღები, მთავარი ფიგურა იქნება, როცა საჭიროდ მიიჩნევს, შეკრებს პოლიტსაბჭოს და რაც მთავარია, საბჭოს პრემიერადაც იმ პირს დაამტკიცებინებს, ვისაც სასურველ კანდიდატად თავად ოლიგარქი მიიჩნევს. Realul ის პარტიული დიქტატორი გახდა, ასეთი იყო კიდეც, მაგრამ ამის ფორმალიზება მოახდინა. Თავარი კითხვაც სწორედ აქაა, რატომ დაშჭირდა ივანიშვილს აღიარება დათან წერილობითი, რომ ქართული ოცნების ერთპიროვნული მართველი სწორედ თავადაა. ივანიშვილის ყოფილი თანაგუნდელები ერთ-ერთ მთავარ ვერსიად დასავლური სანქციების შიშს ასახელებენ. Სანქციების მოახლოების საფრთხე კი მას შემდეგ გაჩნდა, რაც ოლიგარქის საბოტაჟის მიუხედავად ქართველმა ხალხმა ბრძოლით კანდიდატის სტატუსი მაინც მოიპოვა. Როგორც ჩანს, ამჟამად ჩათვალა განსაკუთრებით კანდიდატის სტატუსის მიღების მერე, რაც ავტომატურად ნიშნავს ბევრ ევროპას საქართველოში, ბევრ მონიტორინგს, ბევრ კონტროლს, რომ მან თავად უნდა გაიღოს რაც შეიძლება მეტი საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ბიზინა ივანიშვილის მოტივაციის ანი და ხოე არის საკუთარი უსაფრთხოება. მეორე ვერსიით კი მთავარ საფრთხეს ოლიგარქი ახლა არა ქვეყნის გარეთ, არამედ საკუთარი პარტიის შიგნით ხედავს. Ოცნების პოლიტსაბჭოს ერთ დროს არმაზ ახვლედიანიც წარმოადგენდა. 2016 წელს პარტია ფარული მოსმენის შესახებ ბრალდებით დატოვა. ახვლედიანი არ გამორიცხავს, რომ ივანიშვილი ძველი მეთოდებით გუნდის მართვას ვეღარ უმკლავდება. Მისი გავლენა შესუსტებულია და სწორედ ესაა მიზეზი, რის გამოც ისედაც ერთპიროვნულ მართველს ამ ძალაუფლების დამოწმება უკვე ქაღალდზეც დასჭირდა. Სრულიად არადემოკრატიულად მოაზროვნე ადამიანის გადაწყვეტილებებში არ უნდა ვეძებოთ ლოგიკა ნორმალური. Პირველი, აი ეს მინდა გითხრათ. Მეორე, რა თქმა უნდა, გაუნელებელი შიში იმისა, რომ საფრთხე შეიძლება საკუთარი ვითომერდგული გუნდის ფარგლებში შეიქმნას. Ფუნქცია ხომ უნდა კონდეს ადამიანს? ეს კი ქართული ოცნების პასუხია. აქ მონდომებით გვიმტკიცებენ, რომ ივანიშვილი მათთვის ისეთივე ავტორიტეტია, როგორიც ყოველთვის იყო და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ისედაც დამფუძნებლის აზრის გათვალისწინებით იღებენ. Როდესაც პარტიულ ცხოვრებაში მონაწილეობას მიიღებს ბიძინა ივანიშვილი, მისი ავტორიტეტის გათვალისწინებით, მის მიმართ არსებული პატივისცემის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ის იქნება ჩართული ამ პროცესში და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური პროცესი. ბატონო ხილი, სადაც არც რა საჭირო იყო ამის ასე დაკანონება. Გაქვთ არგუმენტი რაიმე საყვედური თქვა თქვით, მაგრამ რეალურად ხა რა საჭირო იყო ასე ჩამოყალიბებაო, მე მგონია ძალიან ნორმალური რამ ახსენე. Ღიმილის მომგვრელი, ეს კი ის სიტყვა, რომელიც ოცნების ახალი წესდების შეფასებისას ყველაზე ხშირად ოპოზიციის გამოვისმინეთ. Პარტიები ამბობენ, რომ ივანიშვილის ჯერ ფორმალური დაბრუნება, ახალ კი იმის აღიარებაც, რომ ოცნებას სწორედ ის მართავს, მხოლოდ კრიზისის ნიშანია.
ეს არაფერს არცვის არსებითად იმავნებლურ ბანკიერ ოლიგარქიულ მართველობაში, რომელიც დაამკვიდრა ივანიშვილმა, სადაც ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების ისიღებს. წესდებაში რომ არ შესულიყო ეს ცვლილება, ვინმე ეჭვიეპარებოდა, რომ არა კობახიძე, არამედ ივანიშვილი იღებდა გადაწყვეტილებას პრემიერ-მინისტრის დასახელებასა თუ გათავისუფლებასთან დაკავშირებით, ხო? ეს ხომ ღიმილის მომგვრელია. ეს უკავშირდება ერთის ხრივ მის ოლიგარქობას და სანქციების საფრთხეს და მეორეს ხრივ იმას, რომ ბიჭები ხელიდან გაიქცნენ და საჭირო იყო ქაღალდზე ფორმალიზება მისი იმ უფლებების, რომელიც მათ შორის პრემიერის დანიშნვას უკავშირდება. 30 დეკემბერს, როცა თავი პარტიის საპატიო თავმჯდომარედ გაგვაცნო ივანიშვილმა, თქვა ისიც, რომ პარტიის სამ ლიდერთან კონტაქტი არც არასდროს შეუწყვეტია. ამით ოლიგარქმა არაფორმალური გავლენა აღიარა. ახლა კი ამ გავლენას საკუთარ უფლებად იკანონებს. ვინ იქნება პირველი პირი საქართველოში? ანუ ვინ ჩაიბარებს საქართველოს მთავრობას? ამის გადაწყვეტა დღეიდან უკვე ოფიციალურადაც სწორედ ივანიშვილის უფლებაა.